მასშტაბებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის პროგრამის ასწავლე საქართველოსთვის მოსწავლე პედაგოგი ლიანა მამულაშვილი მენტორი გახდა. მასშტაბებელს დაწინაურება პირადად მიულოცა მასშტაბებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორმა და სტატუსის დამადასტურებელი სერტიფიკატი გადასცა. მასშტაბებლის საქმიანობის დაწყების პროფესიული განვითარებისა და კარიერული წინსვლის სქემის ამოქმედების შემდეგ პირველად 9 მასშტაბებელმა მოიპოვა მენტორის სტატუსი. მენტორობა ამ იმდენად გაზარდა ჩემი პასუხისგებლობა ის თუნდაც ჩემში შინაგანად რომ თავს უკვე არა მარტო ჩემი სკოლის და ჩემი თემის ირგვლივ გძნობ თავს არამედ მთელი საქართველოს წინაშე. პირველად საქართველოს ისტორიაში ჩვენ ყავს მენტორი მასწავლებელი რაც მეუთითებს რომ სქემა მუშაობს. სქემა არის განვითარების ფაზაში. დღეს ვიმყოფებით სამთაწყაროს საჯარო სკოლაში. გადავეცით პედაგოგს, პირადად გადავეცით დამადასტურებელი სერტიფიკატი.